Режиссерის თვალით დაახული მე-20 საუკუნის ყველაზე გამორჩეული ქართველი მხატვრები. შოთიკო კალანდაძე ახალ ფილმზე მუშაობს, რომლის მთავარი გმირები სწორედ გასული საუკუნის ხელოვანები არიან. მხატვრებთან ერთად რეჟისორის ობიექტივში სხვა ცნობილი ადამიანებიც მოხვდნენ. წლების მეგობრობის მიუხედავად ნანი ბრეგვაძე ზურაბ ნიჟარაძის მოლბერტის წინ პირველად აღმოჩნდა. შემოქმედებითი პროცესით პორტრეტის ავტორიც და მოდელიც ხვისი ნამუშევრის მთავარი გმირები გახდნენ. ჩემი სახედა რატო გინდა რა ფრესკა გააკეთო, ვერ გეგი რა. ამ ფრესკას ძალიან სწორი ნაკვტებია ლამაზი მრგვალი თვალი. კინოფრესკების შესაქმნელად შოთიკო კალანდაძემ მე-20 საუკუნის ხელოვანები შეარჩია და დიდი მხატვრის ყველაზე ინტიმურ სამყაროში შეღწევის უფლება მოიპოვა. ჩოთა იღებს ხოლმე რაღაც ფილმებს, ნახემე სხვა, ძალიან ლამაზი კინოა. და აი ეს დღევანდელი რასთან არის დაკავშირებული, მე კარგად არ მიცით, ნუ რა აჩვენოს რა. ხატვის პროცესი. ამ პროექტზე თავთანხმდი, იმიტომ რომ თემაც ძალიან საინტერესოა და მართლა და ზურას ხელში აღმოვჩნდი. ხა არ ვიცი მე ამას რასაც რას გააკეთებს. ჯერ არა ვარ მე, ხა ხრო უყურებ, მაგრამ შემისრულდა ნატვრა, რომ ჩემი უსაყვარლესი ზურა დამხატა, თუმცა ამაზე ადრე დაიწყო ჩემი პორტრეტის ხატვა. ხატვის პროცესის გარდა ცნობილი ხელოვანის მუშაობის ტექნიკის და პრინციპების შესახებ მასალის გაერთიანება შოთიკო კალანდაძემ მომავალი თაობების შემეცნებისთვის გადაწყვიტა. თვლის, რომ მომავალში მისი კინოპოეზია ფერმწერების და სხვა ხელოვანების შესახებ ისტორიულ მნიშვნელობას შეიძენს. კონცეფცია ესეთია: დიდი მხატვარი, ჩემთვის დიდი მხატვარი და არა მარტო ჩემთვის, ბატონ ზურაბ ნიჟარაძე დახატავს ნამუშევრებს ამ ფილმში, რომ მომავალ თაობამ იცოდეს თუ რა არის სწორი პრინციპით ხატვა. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი, მაგრამ ეს ჩემი აზრით, ბატონ ზურაბ, ხო, ჩემი აზრი მაქვს. და ეს ყველაფერი მინდა გადავიღო როგორც ფრესკები, რო იყოს სანახაობრივად კარგი. რამდენადმე გამომივა, არ ვიცი. ზურაბ ნიჟარაძის გარდა შოთიკო კალანდაძე კიდევ არაერთი მხატვრის სახელოსნო ოსკარს შეაღებს. საბოლოო შედეგს კი მომავალ მხატვრებს სამაგალითო ნიმუშად უტოვებს. ასე იყო დღის მთავარი თემები და კურიერიც რა